მოდი ესეთი მაგალითი განვიხილოთ. გვაქვს რაღაც მილი. ვთქვათ, ეს მილი გრძელდება და მე ზემოთ ადის და თან ზემოთ ასვლასთან ერთად ცოტა ვიწროვდება კიდეც. ბოლოდება ეგ სადღაც. და ვიცით, რომ რაღაცა სითხე შედის ამ მილში, შედის V1 სიჩქარით. და ასევე ვიცით, რომ წნევა აქ არის P1. ახლა ამ შემთხვევაშიც გავარჩევთ რაღაცას, რაც კიდევ არაერთხელ შეგხვდება და აქამდე შეგხვედრია, ეს არის ენერგიის შენახვის კანონი. ანუ ის, რომ რაღაცაში ჩადებული ენერგია და მეერეკიდან გამოსული ენერგია უნდა იყოს ერთი და იგივე. ის, რომ ენერგია ინახება და არც სადღაც ქრება, არც საიდანმე ჩნდება, ხო? ახლა მოდი დავწეროთ ძალიან ზოგადი სახით ჯერ, როგორი უნდა იყოს აქ ენერგიის შენახვის კანონი. ესე იგი, რაღაც მუშაობას ჩავდებთ ამაში, ამიტომ input work დავწეროთ, ანუ WE, ანუ შემიძლია ცხადია 10 აღნიშნოთ ხოლმე ზოგჯერ მუშაობას და ადამიანწერა, მაგრამ W-საც რომ მიეჩვიოთ, კარგი იქნება. ესე იგი, E იყოს initial and input, ამ შემთხვევაში input job-ია, ანუ ასე ვთქვათ, ჩადებული მუშაობა. შემდეგ კინეტიკური ენერგია, რაღაც კინეტიკური ენერგია გააჩნია ამ სითხეს, რომელიც ამ მილში მიედინება. ესე იგი, კინეტიკური ის დავწერ, ანუ initial გაგებით იყოს ეს, და E პოტენციური, პრინციპში, ინგლისურად შევინარჩუნებ ყველა აღნიშნოს, initial, და პლუს E პოტენციური, პოტენციური, ესეც initial, ანუ წარმოვიდგინეთ, რომ რაღაც საშუალოდ H სიმაღლეზე, H1 სიმაღლეზე იმყოფება შესასვლელი ამ მილის, და გამოსასვლელი რაღაცა H2 სიმაღლეზე. და განსხვავება ამ თავსა და ბოლოს შორის არ გავითვალისწინოთ, ჩავთვალოთ, რომ ეს H-ი გაცილებით დიდია, ვიდრე ზომა ამ მილის. ნახაზზე ეგრე არ არის, მაგრამ ნუ ჩავთვალოთ, რომ გაცილებით უფრო დიდ სიმაღლეზე არის, ვიდრე ეს ზომაა, ამიტომ არ მოგვიწევს იმაზე დარდი, როგორ არის განსხვავება პოტენციურ ენერგიას შორის ზემოთ და ქვემოთ წერტილებში და აქაც შესაბამისად. ესე იგი, ეს იქნება პირველი ნაწილი. და ეს ტოლი უნდა იყოს work, ანუ მუშაობა, out, ანუ output-ი, ანუ გამოსული, ანუ სითხე აქეთ რა მუშაობას შეასრულებს, დამატებული E კინეტიკური, ამასაც 20 ვარქმებარემ და E პოტენციურიც, ანუ პრაქტიკულად გამოვიდა, რომ საწყისი მუშაობა, კინეტიკური ენერგია და პოტენციური ენერგია ჯამში, ტოლი უნდა იყოს საბოლოო მუშაობის, კინეტიკური ენერგიის და პოტენციური ენერგიის ჯამში. ახლა მოდი გავარჩიოთ თითოეული წევრი, რას უდრის უფრო ცხადი სახით, როგორ შეგვიძლია ჩავწეროთ. პირველ რიგში, ეს საწყისი მუშაობა ტოლი იქნება რაღაც საწყისი ძალა გამრავლებული საწყის მანძილზე, ხო? ადრე ვახსენეთ წინა ვიდეოებში, რომ რაღაც გარკვეულ მანძილზე გადაადგილდება ეს სითხე. გარკვეულ დროში რაღაც გარკვეულ მანძილზე გადაადგილდება. მოდი, ძალიან შევყვებოთ ეს. სწორედ ამ მანძილზე არის ამ შემთხვევაში საუბარი და შეგვიძლია ამ მანძილის გამოსახვა შემდეგნაირად. ეს იქნება უბრალოდ V1, ანუ ის შემეძლო ამეწერა ინდექსად, გამრავლებული T-ზე. სადაც V1 და T არის სიჩქარე ამ სითხის, საწყის სიჩქარე, და T არის უბრალოდ დრო, რა დროშიც გაიარა ეს მანძილი. ანუ მანძილი DE იქნება V1 ან VE იგივე გამრავლებული T-ზე. ეს არის, ესე იგი, მანძილი. თუმცა ამის გადაყვანა არ დაგჭირდება, იმიტომ რომ მაინც სხვა რაღაცაში გავაერთიანებთ ამ D-ს და დიდი მნიშვნელობა არ აქვს ახლა ამად გადავწეროთ. და F-ი, იმისთვის რომ წნევის ენაზე გადავიყვანოთ, გავამრავლოთ და გავყოთ ფართობზე, ანუ ამას რაღაც ფართობი გააჩნია, აი ამ შესასვლელს, თქვათ რაღაცა A1 ფართობი, აქ ქონდეს რაღაც A2 ფართობი, და მაშინ ამას გავამრავლებ და გავყოფ მე A-ზე, და მექნება FE შეფარდებული A1-თან, გამრავლებული A1-ზე და გამრავლებული DE-ზე, ხო? ანუ საწყის მანძილზე. ახლა ეს რა გამოვიდა? F-ი გაყოფილი A-ზე არის P, მოდი ამასაც ის დავწერ. მოდი ყველაფერს ის დავწერ, რომ ერთიანებში და E-ებში არ იყოს ტრიალი. ეგრე ჯობია, თორე დამობნეველი იქნება. შევინარჩუნოთ ერთი კონკრეტული აღნიშვნა, ასე აჯობებს. ეს იქნება საწყისი წნევა. გამრავლებული A-ზე, გამრავლებული DE-ზე, და ამ დროს ფართობი გამრავლებული რაღაც სიგრძეზე, ანუ ეს ფართობი გამრავლებული სიგრძეზე, ამ ფართობის მართობულ სიგრძეზე. იქნება მოცულობა, ხო? ანუ VE, ანუ რაღაცა მოცულობის წყალი არის, რაც გადაადგილდა გარკვეულ დროში, რაღაც გაიარა გარკვეულ დროში, აი ეს შესასვლელი, ხო? მთლიანად ეს მანძილი. შესაბამისად, ეს შემიძლია გადავწერო როგორც PE=VE. მაგრამ ახლა კიდევ უფრო მინდა რომ
ანუ მოცულობაზე არ მაქვს ზუსტი ინფორმაცია. ხო თან ის ხალხშორის ეს სიჩქარე არის და ეს მოცულობა, ეგეც არ უნდა დავბინოთ. ამიტომ მოდი მოცულობას ასეთი ვეთი აღვნიშნო. მაგრამ მოცულობის ნაცვლად მე მინდა რომ დავწერო სხვა ენაზე ეს ყველაფერი. ამიტომ გავიხსენებ რომ სიმკვრივე ეს არის massa შეფარდებული მოცულობასთან. და მე თუ მაინტერესებს მოცულობის ნაცვლად შემიძლია დავწერო ეს massa გაყოფილი სიმკვრივეზე. ანუ აქ შემიძლია ჩავწერო რომ მაქვს p i გამრავლებული massa შეფარდებული სიმკვრივესთან. და თან massa მუდმივი იქნება ყველგან ამ კონკრეტულ მოცულობაში მოქცეული სითხის, სიმკვრივეც მუდმივი იქნება, ამიტომ უბრალოდ მაქვს ასეთი გამოსახულება. ეხლა დანარჩენი ორი წევრი, ეხლა ამ წევრს მივხედოთ, ეკინეტიკური საწყისი იქნება უბრალოდ massa ამ კონკრეტული სითხის რაღაც პორციის გამრავლებული მის სიჩქარეს კვადრატზე და გაყოფილი ორზე. და რაც შეეხება მის პოტენციურ ენერგიას, რომელიც აი აქ გვაქვს e პოტენციურ, ეს უბრალოდ იქნება m გამრავლებული g-ზე და გამრავლებული h1-ზე, იმიტომ რომ ჩავთვალოთ, რომ საკმარისად მცირე მოცულობა არის, რომ h1 მოცულობაზე, h1 სიმაღლეზე განვიხილოთ წყლის ეს მოცულობა. ესე იგი, სამი წევრი გამოვსახეთ და რა შეგვიძლია ახლა დავწეროთ? ბარემ ეს ზოგადი სახით ჩანაწერი რომ გადავიყვანოთ კონკრეტული სახით ჩანაწერში. შეგვიძლია ახლა ვთქვათ, რომ პირველ რიგში ეს საწყისი შესრულებული მუშაობა არის, აი SCDD, ანუ მოდი ერთი ფერით დავწერ მაგ ყველაფერს ისევ. P I გამრავლებული M-ზე და გაყოფილი R-ზე. ამას დამატებული კინეტიკური ენერგია, რომელიც არის M V I კვადრატ ნახევარი, ამას დამატებული პოტენციური ენერგია, რომელიც არის M G H 1. ერთ-ერთი h-ს დავარქმევ ერთი, იმიტომ რომ საწყისი და საბოლოო სიმაღლე ცოტა უცნაურად ჟღერს. არის ერთი სიმაღლე და არის მეორე სიმაღლე, ხო? და ეს ყველაფერი ტოლი უნდა იყოს p o გამრავლებული m შეფარდებული როსთან, ანუ output დავარქვათ ამას, ანუ გამოსულის წნევა. ამას დამატებული m v o კვადრატი შეფარდებული ორთან, ეს არის კინეტიკური ენერგია გამოსულის, და ამას დამატებული m g h 2. ანუ ამ ახალ სიმაღლეზე, აი ახალ სიმაღლეზე როგორი იქნება მაგისი პოტენციური ენერგია. ესე იგი, ეს არის ჩვენი ზოგადი ჩანაწერი და მოდი მომდევნო ვიდეოში განვაგრძოთ ამისი გარჩევა.